მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. დღეს ჩვენ ორ სხვადასხვა თემაზე ვისაუბრებთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი თემა იქნება პროკურატურის რეფორმა, როგორც ის დღეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ზადარის მთავრობა განიხილოს პროკურატურის რეფორმირების საკითხი. ამ თემაზე გვეყოლება ორი სტუმარი, გურამ იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან, ეს ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს პროკურატურის რეფორმაზე, და ასევე საიას ხელმძღვანელი კახა კოჟორიძე, რომელიც ცოტა მოგვიანებით მოგვიერთდება. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენს კითხვებს უპასუხებს პარლამენტის წევრი, უმრავლესობის წევრი, ბატონი ზვიად კვაჭანტირაძე. ჩვენ რატიფიცირებაზე ვისაუბრებთ და იმ პროცედურაზე, რომელიც ჩატარდა სტრასბურგში. მივესალმები ჩვენ სტუმარს, გამარჯობა. გურამ, დიდი მადლობა გადაცემაში მოსვლისთვის. სამ კახა შემოგვიერთება, ჩვენ უკვე ტრადიციად დამკვიდრდა ჩვენს გადაცემაში, რომ საცობების გამო ერთი სტუმარი მაინც აგვიანებს. ამიტომ მოგისმინოთ თქვენი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით, რადგან თქვენ უკვე მუშაობთ თქვენი ორგანიზაცია და გაქვთ გარკვეული მოსაზრებები მონახაზი ერთ პროექტი პროკურატურის რეფორმის. მოდი გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს და შემდეგ უკვე კონკრეტულად კითხვებსაც დაგისვამთ. კარგი, პირველ რიგში სანამ ჩვენს პროექტზე და ჩვენს იმ რეფორმებზე და იმ ხედვაზე ვისაუბრებთ, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენ ორგანიზაციას, მოკლედ რომ ვთქვათ, პროკურატურას ბოლო წლებში რაც უნდაები შეეხო, პროკურატურა ჩვენ გვაქვს გამოსლება, როცა პროკურატურა იყო სასამართლო ხელისუფლების ნაწილი 2004 წლიდან 2008 წლიდან უფრო სწორად, პროკურატურა უკვე არის აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი, უფრო სწორად კონკრეტულად კი იუსტიციის სამინისტროს შემოადგენლობაში, თუმცა 2013 წელს განხორციელებული ცვლილებებით იუსტიციის მინისტრს ფაქტიურად ჩამოერთვა ძალიან დიდი საპროკურორო ფუნქციები. ამას ჰქონდა დადებითი მხარეც ის, რომ იუსტიციის მინისტრს აღარ შეეძლო უშუალო ჩარევა განხორციელებინა პროკურატურის საქმიანობაში, თუმცა დღის წესრიგში წამოიჭრა ისეთი საკითხები, როგორც არის პროკურატურის ანგარიშვალდებულება, ვის მიმართ უნდა იყოს ანგარიშვალდებული და როგორ შეიძლება პროკურატურის მუშაობაზე ზედამხედველობის განხორციელება. დღეს არსებულ პირობებში ფაქტიურად აღმასრულებელი ხელისუფლების ერთადერთი ბერკეტი ამ მხრივ არის მთავარი პროკურორის თანამდებობიდან გათავისუფლება და ასეთი მექანიზმი უზრუნველყოფს რაღაც მომენტში პროკურატურის საქმიანობის გამოსწორებას, მაგრამ ეს არის მაინც დესტრუქციული ქმედება, როდესაც ხშირი მთავარი პროკურორის ხშირი ცვლა, რაც რისი გამოსდებას ჩვენ გვაქვს, არ აისახება ამ სამსახურის ამ ორგანოს მუშაობას დადებითად, რა თქმა უნდა, და მითუმეტეს მთავარი პროკურორი, როდესაც სრულიად განაგებს პროკურატურის სისტემის მუშაობას, ის არის ყველა გადაწყვეტილების მიღებაზე, ყველა გადაწყვეტილებას შეუძლია რაღაც კორექტირების შეტანა მთავარ პროკურორს, და ასეთი მნიშვნელოვანი ფიგურის ხშირი ცვლა, არასტაბილურობა ასეთი მნიშვნელოვანი ფიგურისთვის არის თვითონ მთლიან სისტემისთვის დამღუპველი და ეს დღევანდელ პროკურატურას ცალსახად ეტყობა ნათლად. ჩვენს ხედვას რაც შეეხება, აქ ზუსტად მნიშვნელოვანი არის ის, რომ გაიზარდოს პროკურატურის სამსახურის ანგარიშვალდებულება პარლამენტის მიმართ, პარლამენტს ჰქონდეს ასე იგი ანგარიშის მოსმენის უფლება, ოღონდ არა კონკრეტულ საქმეზე, რა თქმა უნდა, უბრალოდ პროკურატურის ზოგადად საქმიანობაზე. ასევე მნიშვნელოვანი არის და ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი არის მთავარი პროკურორის დანიშნვის წესი. კი, ვიდრე მთავარი პროკურორის დანიშნვის წესზე გადავალთ, როგორც ვეუბნებიან, ბატონი კახა მოვიდა და რამდენიმე წამში შემოგვიერთება ის, დაგველოდეთ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, კახა შემოგვიერთა, გამარჯობა კახა. მოგესალმებით. აბატი ეთქო დაურვიან. გურამთან ერთად საუბრობდით სწორედ იმ პროექტის შესახებ, რომელიც მათ აქვს და გურამს მოусმინოთ ბოლომდე, რას თავაზობს ეს ორგანიზაცია და მე თქვენი პოზიციაც მოусმინოთ. დიახ, კი. ხო, როგორც თქვი, უნდა გაიზარდოს პროკურატურის ანგარიშვალდებულება პარლამენტის მიმართ, ასევე გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის მთავარი პროკურორის დანიშნვის წესი. დღეს ეს წესი, რაც დღეს გვაქვს, არის ფაქტიურად არანაირ ჩართულობას არ გულისხმობს არც სხვა პოლიტიკური ძალების და არც სხვა ხელისუფლების ძალების, ანუ ეს არის მხოლოდ კონკრეტულ აღმასრულებელ ხელისუფლებაში მოქცეული კომპეტენცია. იუსტიციის მინისტრი წარადგენს და მთავარ პროკურორს პოსტზე ნიშნავს პრემიერ-მინისტრი. ანუ ეს წესი ჯერ ერთი რომ არ არის ცალსახა, არ არის კაფიო, ვინ უფრო მნიშვნელოვანი არის მთავარ პროკურორის დანიშნვის პროცესში. კანონიდან შეიძლება წავიკითხოთ, დაგვრჩეს ეს შთაბეჭდილება, რომ მნიშვნელოვანი გაწოლება
მოსახლეობის მიღები ამ პროცესში არის იუსტიციის მინისტრი, თუმცა ბოლო პროკურორის დანიშნვის დროს გამოჩნდა, რომ ამ დროს მთავარი გადაწყვეტილების მიღები იყო პრემიერი, როდესაც იუსტიციის მინისტრი საერთოდ არც კი იცნობდა მთავარ პროკურორის კანდიდატს, მის წარსულს, ბექგრაუნდს და ასე შემდეგ. Ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ეს წესი აბსოლუტურად საჭიროებს შეცვლას და საჭირო არის უფრო ფართო გადაწყვეტილების მიღება, კერძოდ კი პრეზიდენტი, რომელიც დღეს უკვე აღარ არის აღმასრულებელი ხელისუფლების ბირთვის უშუალო ნაწილი, ის უფრო განზემდგომი ფიგურა არის და პრეზიდენტის წარდგინებით თანამდებობაზე მთავარი პროკურორი უნდა დანიშნოს პარლამენტმა. პრეზიდენტი წარდგენს სამ კანდიდატს შეიძლება და პარლამენტი უმრავლესობით დანიშნავს მთავარ პროკურორის პოსტზე. ასევე მნიშვნელოვანი არის მთავარი პროკურორის კრიტერიუმები. დღეს მთავარი პროკურორი შეიძლება იყოს პირი, რომელიც აკმაყოფილებს ზოგადად პროკურორისთვის დადგენილ სტანდარტებს. უფრო მეტიც, პროკურატურის შესახებ კანონში არის გამონაკლისები დაშვებული სპეციალურად მთავარი პროკურორისთვის, როდესაც მას შეიძლება მოეთხოვოს უფრო ნაკლები კრიტერიუმები, უფრო ნაკლები სტანდარტები, ვიდრე ჩვეულებრივ პროკურორს მოეთხოვება იმისთვის, რომ ის დაინიშნოს პროკურორად. ესეც საჭიროებს ცვლილებას, რა თქმა უნდა, მთავარ პროკურორს სჭირდება მეტი ხარისხი, მეტი კომპეტენცია და ასე. რატომ ხა თქვენი მოსაზრება როგორია? ანუ რეფორმირების თქვენ თუ გაქვთ თქვენი პროექტი, თუ დაახლოებით იგივეა, რაზეც თქვათ ბატონო გურამის აღბროთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოესალმებით ტელემაყურებელს, მსმენელს. მე გურამს ეთანხმები ყველაფერში, რაზეც მოვისმინეთ, რაზეც საუბრობ და ჩვენ ანალოგიური მიდგომები გვაქვს ამ თემასთან დაკავშირებით და მიმაჩნია, რომ მთავარი პროკურორის დანიშნვა გათავისუფლების წესი არის ცენტრალური თემა ამ თემაზე საუბრის დროს. ხო, ანუ არამხოლოდ დანიშნვა, რაზეც ცხადია ჩვენც ვამბობთ, რომ მხოლოდ ეს არ უნდა იყოს აღმასრულებელი ხელისუფლების კომპეტენცია და არამხოლოდ ბოლო პროკურორთან მიმართებაში, უბრალოდ არამედ ბოლოს წინა პროკურორთან მიმართებაშიც იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, რომ ის არ იყო პროცესებში ჩართული. მიუხედავად ფარცხალაძის გულისხმობ და შემდგომ ბადაშვილის გულისხმობ, ორივე შემთხვევაში იუსტიციის მინისტრმა თქვა, რომ ის არ იყო შერჩევის პროცესში ჩართული და ეს არის აბსოლუტურად არასწორი. იმიტომ რომ კანონი ამბობს, რომ უნდა წარადგინოს იუსტიციის მინისტრმა და წარდგენა, თუ ინმეს ესმის, რომ ეს არის უბრალოდ ფორმალობა, ეს ნამდვილად, რა თქმა უნდა, ასე არ არის. წარდგენა ნიშნავს იმას, რომ სანამ წარადგენ, შენ უნდა შეარჩიო, ეს უნდა დარწმუნდე, რომ ასეთი მაღალი თანამდებობაზე პირი შეესაბამება აბსოლუტურად არამხოლოდ იმ კანონის მოთხოვნას, რომელიც ხარვე ზიანია და ეთანხმები გურამს, რომ სათანადო კრიტერიუმებს არ აწესებს, თუ როგორი და რა კრიტერიუმების მქონე პირი გვინდა მთავარ პროკურორად, არამედ უნდა დავრწმუნდეთ, რომ სწორი ხედვები აქვს პროკურატურის რეფორმირების პროცესში, აქვს წარსული პროფესიული კარგი გამოცდილება, ღირსეული დამოკიდებულებით გამოირჩევა, რაც გვარწმუნებს, რომ მომავალში ასე გააგრძელებს საქმიანობას და ასე შემდეგ. ანუ უნდა იყოს უაღრესად დეტალური გამოწვლითი, შესწავლითი სამუშაოები ამ კანდიდატთან მიმართებაში, იმიტომ რომ ხო ყველავა ცნობიერებთ, რომ მთავარი პროკურორის თანამდებობა არის გადამწყვეტი პროკურატურის სისტემაში. ანუ თქვენ როგორც ვიხვდი, ყველანი იხრებით იმისკენ, რომ პარლამენტმა დანიშნოს, ანუ პარლამენტის როლი უფრო გაიზარდეს სამართულში. აი მაგ კითხვაზე პასუხი არის ასეთი, მერაბ, რომ ხოლო ჩვენ კი არ ვიხრებით აქეთკენ. აქეთკენ იხრება ეს პარლამენტიც და მთავრობაც და მე ერთ ძალიან კარგ არგუმენტს მოვიყვან ამის გასამყარებლად 2012 წლის 25 ოქტომბერს, როდესაც პარლამენტმა დადგენილებით დაამტკიცა ახლადარჩეულმა პარლამენტმა დაამტკიცა სამთავრობო პროგრამა. სამთავრობო პროგრამის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული საკითხი თავში რაც წერია არის პროკურატურის რეფორმირება და იქ წერია, რომ მთავარი პროკურორი თანამდებობაზე უნდა ინიშნებოდეს პრეზიდენტის წარდგინებით პარლამენტის მიერ. ანუ იქ უკვე ეს დევს ამ მთავრობის პროგრამაში. დიახ, მთავრობის სამთავრობა. ხო, ეს ყველას გამორჩა, მაგრამ ეს წერია პარლამენტის დადგენილებაში, რომელთაც დამტკიცდა მაშინ სამთავრობო პროგრამა. რომ უნდა წარადგინოს პრეზიდენტმა, უნდა დანიშნოს პარლამენტმა. რა თქმა უნდა, ეხლა გასაგებია, რომ ამ დაპირისპირებულობის ფონზე ამ წესის ამოქმედება არავის არ აწყობს, უბრალოდ არ აწყობს აღმასრულებელ ხელისუფლებას, იმიტომ რომ პრეზიდენტი იმ პირობებში, როდესაც
Oile peri mărturii ai cât care urmează vârsta de președinte. Taurul a bolos rotat de amt cât ses, când ai vrut să ministre și ați spus dros, ucu da pe respectul bolii. Ha, ucu mag dros, santarul programașie să agarțe. Ucu doare, doare fiți. Mag im dros agarțe. Magram meu am op. Ahla dar ce uli parlamentii roi cu da pe iruali santarul bolșie mă digin lubarul amt cât da mașin da. Ahla tu cesic argiari mașin mererat omara. Vitor mererat omari. Sudi. Ho anu. Politicuri, gemonebis, mihedit, huarna, ehlaradgan, prezidenti, slatiseti, aramuș, tau, irați, stuis, rogorit, egona, amizgamot, esit, sudihoma, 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 runa, șeoknat, ho? Anu, ik, aseve, garda imisaro, ceriarom, unda, aradgindes, prezidenti, da, nici nu des parlament, ceriar, schoaciu, entuis, musaconi, da, aceve, magalitat, ceriarom, tavare procurori, tam de obaze, unda, i nici nebudes, Aranacle bhutitli suadit. Dresra situația e bhutitli. Dres arterie concretul lui Vada. Inișneba, magram. Și auzile, premier-ministru Halvega a tăuit plus dacă a avut tăiat dubine. Nu a agresat aramcari, a rastabilul rigare mu a tăuit procurorului. Dar da, mi s-a rastat aliem nișulovania. Ca tăuit suplebi sa kitri. Im samtor programa și țeriaro. Es unde mohdes. Ara erti tăiat dubis piris, ca de scoate levit. Aramet impeachmentis procedură bizdațul. Impeachmentis procedură viaris, mogeh să ne bat, zalien, gartulebuli tema, ase martiuat, tavare procurorism mohsna, vegar gahte, baște zlebeli, tu arik ne basta samul zgadat, odele bada mere, parlament, sa parlament, omrole sobis, și sa mamisi poziția, isem tavare procurorism, tanam de obaze, mohsni sa kitri, ver mohteba, ce na se vedam, te-a bit recomandația goxurom. Argik ne bat, tu concretul vadit danișnis dros, არიქნება შესაძლებლობა რომ ზედიზე ერთ და იგივე პირი ამ თანამდებობაზე ორი ვადით დაინიშნოს, იმიტომ რომ არ კონდეს მას მოლოდინ იმისა რომ აი ეხლა პირველი ვადის ამოწურვის დროს თუ კარგი ბიჭი იქნებოდა, კარგად მოიქცევა, მერე დაუფასდებოდა კიდე მეორე დანიშნავა. ჯობია ერთი ვადით, თუნდაც 5 წელზე მეტი ვად, მაგალითად 7 წლით ინიშნებოდეს და ეს მისი დანიშნვის თემა არ იყოს მიბმული საარჩევნო ციკლთან, რომ თავარი პროკურორი არ იცვლებოდეს მაშინ, როგორც კი იცვლება პოლიტიკური ხელისუფლება. Და ეს ყველაფერი არ არის კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენი პოზიცია, რომელიც სადღაციდან გამოვიგონეთ. ასე რომ უბრალოდ ეს პარამეტრია კითხოთ. თქვენ თუ მოისმენთ ბოლო განცხადებაა დავით უსუფაშვილის, როდესაც ის ალაპარაკდა პროკურატურის რეფორმირებაზე, ეს იყო მოსვენების კანონთან დაკავშირებით, როდესაც ის გამოდიოდა, როცა მან შესაძლოს რეფორმა ახსენა და რომ ან თქვა რომ ჩვენ ზედმეტი მოგვივიდა, როდესაც იუსტიციის მინისტრს ჩამოვარდით რაღაც უფლებამოსილებები და არ ყავს ადამიანი, ვისაც პოლიტიკურად პასუხს მოუთხოვთ პროკურატურის ქმედებაზე. Მე დამჭა შეიძლება რომ ის ემხრობა რომ პირიქით იუსტიციის მინისტრის როლი გაიზარდოს და არა ვთქვათ პარლამენტის ამმართულებით. Მე ასე შეიძლება დამჭა. Პოლიტიკური პასუხისგებელი უნდა იყოს ვიღაცა, ვისაც ჩვენ პასუხს მოუთხოვთ. ამიტომ გეკითხებით ამას რამდენად ემხრობა პარლამენტი. Გიპასუხებთ ამაზე, დღეს გვაქვს ვითარება, როცა არათუ ნუ იუსტიციის მინისტრი გასაგებია რომ არ არის უფლებამოსილი პირი რომ რაიმე ანგარიშები მოისმინოს პროკურატურისგან, პარლამენტსაც არ აქვს საკმარისად ძლიერი ბერკეტები იმისთვის რომ პროკურატურის საქმიანობაზე მოისმინოს რაღაც ანგარიშები და დღეს გვაქვს სიტუაცია, როდესაც იგივე სისხლის სამართლის სახელმძღვანელ პოლიტიკას განსაზღვრავს ფორმალურად იუსტიციის მინისტრი, მაგრამ ამ პოლიტიკის წარდგენა ხდება მთავარი პროკურორის მიერ. ანუ მთავარი პროკურორი განსაზღვრავს თავის პოლიტიკას და შემდეგ ის ვალდებულია თავისივე განსაზღვრულ პოლიტიკას შეასრულოს. ესე იგი, იუსტიციის მინისტრის როლი აქაც კი ძალიან ნაკლები არის და შეიძლება მე არ გამოვრიცხავ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე სწორედ ამ კუთხით გულისხმობდა იუსტიციის მინისტრის როლის გაძლიერებას, რომ მას ის იყოს უფლებამოსილი, ნუ ან იუსტიციის მინისტრი, ან მთლიანად აღმასრულებელი ხელისუფლება პრემიერის ჩართულობით, რომ განსაზღვროს სისხლის სამართლის პოლიტიკა და ეს უკვე კაფიო იქნება, რომ პოლიტიკაზე პასუხისმგებელი არის პოლიტიკური თანამდებობის პირი და არა პროკურორი და არა ისეთი სიტუაცია, როდესაც დღეს თავი პროკურორის არის ჩართული. კი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ამაზე. უბრალოდ მე თქვენ სამ ინიციატივას დაკავშირებით რამდენიმე კითხვა მაქვს. მაგალითად, თქვენი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს, რომ პარლამენტმა დაამტკიცოს, ეს ნიშნავს, რომ უმრავლესობა დაამტკიცოს პროკურორის კანდიდატი, რა გამოდის, ანუ ხარიბაშვილს ვართმევთ დანიშნვის უფლებას და ვანიჭებს დავით საგანდელიძეს. ხო, ხო, უტრირებულად საუბრობ ამას, მაგრამ ხო, ანუ რა იცვლება მას? ხო, გასაგებია, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ მე პირადად მხარს უჭერ იმ მოდელს, სადაც პრეზიდენტს ექნება კანდიდატის წარდგენის საშუალება და
prezidenti ar წარადგენს საგანელიძის მოსაწონებას. ეს დღეს არის ასეთი პრეზიდენტი. ჩვენ ხომ არ პრეზიდენტს არ ვა. ხო, მაგრამ პრეზიდენტი იყოს ესეთი პრეზიდენტი, რომელიც ასე უმრავლესობის კი, რა თქმა უნდა, მაგის შესაძლებლობა არსებობს. და იარსებებს და იდეალური მოდელი, რომელიც მოერგება და ყველა თანამდებობის პირის შემთხვევაში იქნება გამართულად მომუშავე, ესეთი არ არსებობს. აი ეს მაგალითი მოყავს ხოლმე, რომ ბოლო გამოშვების Mercedes-ი ხო შეიძლება ცუდმა მძღოლმა ცუდად მართოს და ავარია მოუვიდეს. ეგეთი ამბავია. არ არსებობს იდეალური მოდელი. ანუ ჩვენ ერთდროულად უნდა როგორღაც მივახციოთ იმას, რომ ერთის მხრივ კონდეს კარგი მოდელი და მეორეს მხრივ ამ მოდელის მართვა დავავალოთ იმ პირებს და არჩევნების პროცესში პრეზიდენტს ირჩევს მოსახლეობა და უნდა ამ ყველაფერზეც დაფიქრდეს, რომელიც სამშეცვლაზეც მიდით საუბარი, ხო? საკონსტიტუციო კომისიაზე, რომ პრეზიდენტიც შეიძლება პარლამენტმა ირჩიოს. არა, მე მაგას მხარს არ დაუჭერო, პრეზიდენტი პარლამენტმა ირჩიოს. პრეზიდენტს თუ პარლამენტი აირჩიოს, პრეზიდენტის ის როლი და ფუნქცია, რაც აი ამ სისტემაში უნდა კონდეს, დამაბალანსებლის და გამაწონასწორებლის ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ფუნქცია ახლა რაც ეკისრება პრეზიდენტს, ეს ვეღარ ექნება და ის იქნება ჩვეულებრივი პლუს 1 ხმა საპარლამენტო უმრავლესობას, ამიტომ ანუ თქვენ ფიქრობთ ეს მოდელი იქნება უფრო დაიცავს პროკურატურის დამოუკიდებლობას? კი, კიდევ ერთხელ ჩვენ ვერ გამოვიგონებთ იდეალურ მოდელს, რომელიც ყველა შემთხვევაში იმოქმედებს, მაგრამ საუბარია რა იქნება ყველაზე უკეთესი და რისკების დამზღვევი იმ რისკების, რომელიც ჩვენს პრაქტიკაში არსებობს. აი თქვათ, რატო არ შეიძლება ასეთი რამის გაკეთება, როცა პროკურატურასთან ამ პროკურორის დანიშნვასთან არ აქვს შეხება არც აღმასრულებელ და არც საგანმანათლებლო ხელისუფლებას და მაგალითად თქვათ პროკურორ დანიშნოს იუსტიციის საბჭო უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის წარდგინებით, რომელიც ასევე შეიძლება იყოს არჩევითი მოსამართლეების მიერ. ვიცით, მაგ სამომენტი დამოუკიდებლობა ახლა მაგალითად მე არ მიფიქრია სიმართლე გითხრათ, საინტერესო იქნება ესეც და სხვა მოდელის გაანალიზებს. მაგალითად დღეს ერთ-ერთმა ჟურნალისტმა უკითხა, რომ აი სხვაგან არის მთავარი პროკურორის არჩევის არჩევ ანუ საყოველთაო არჩევნებით საუკეთესო ვარიანტი შეიძლება იყოს. მაგრამ არ ვიცი ეს რამდენად შესაძლებელი. მე ახლა არ დავიწყებ იმის თქმას, რომ ეს ცუდი ან კარგი, იმიტომ რომ ამას ჭირდება ღრმა შესწავლა და ანალიზი. და ამის შემდეგ დასასრულს. ხო, მე პირადად შეიძლება რა თქმა უნდა მსჯელობა ამ მოდელზეც, მაგრამ ცოტა სკეპტიკურად ვუყურებ, იმიტომ რომ ნუ ეს სასამართლო ხელისუფლებას თუ მივიცემ ჩვენ ამ უფლებამოსილებას, გამოდის რომ დღეს ჩვენ გვაქვს შეჯიბრებითი პროცესი, სადაც პროკურორი არის ერთ-ერთი მხარე დავის მუსილთა სამართალში და გამოდის რომ ამ პროკურორს, პროკურორის ხელმძღვანელს, თავარ პროკურორს ნიშნავს სასამართლოს თავმჯდომარე, რაც ნუ არ იქნება იუსტიციის საბჭო. ხო, არის მოდელი სხვათაშორის, როდესაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მსგავსი ორგანო არის შექმნილი პროკურატურის სისტემაში და ეს ორგანო იღებს მონაწილეობას იგივე კანდიდატის შერჩევაში. ესეთი მოდელი რამდენიმე ქვეყანაში არის და საინტერესო არის იგივე, იმიტომ რომ ამ დროს უკვე თვითონ პროკურატურის სისტემის ჩართულობა ხდება გადაწყვეტილების მიღებაში, როდესაც თვითონ პროკურატურის ორგანო იღებს მონაწილეობას და განსაზღვროს იმას, ვინაც ყოფს მას ხელმძღვანელობდეს თავის ორგანოს. ეს ინსტიტუციურ გაძლიერებას უწყობს ხელს, რა თქმა უნდა, და ესეთი მოდელი შეიძლება რომ იყოს მსჯელობის საგანი. ანუ ალბათ რამდენიმე მოდელი იქნება, არ ვიცი არჩილ კვილაშვილი რა მოდელს წარადგენს. პრემიერმა თქვა, რომ კვილაშვილის ორგანიზაციას მუშაობს ამ თემაზე, როგორც ვიცი სამშაბათს იქნება მას პრეზენტაცია და დამკვიდრდა რომ მოვა თქვა გადაცემაში სამშაბათს. მანამდე მაინტერესებს, რამდენად ფიქრობთ, რომ რეალურ რეფორმაზე შეიძლება წამოვიდეს ხელისუფლება? ბევრის მხრიდან სკეპტიციზმი მოვისმინა, რომ ახლა რაღაც კვილაშვილის მოდელს დაამტკიცებენ და ეს ფორმალურად შესთავაზეს არასამთავრობოებს ჩართვა და ასე შემდეგ. მე როგორც ვიცი, მე არ წამიკითხავს, მაგრამ იმ ადამიანებმა, რომელთა კომპეტენციასაც ვენდობი, მათ მითხრეს, რომ მან პირველად დრაფტს რომ პროექტს რომ გაეცნენ ამ ეგრეთ წოდებული კვილაშვილის მოდელის, ასე ვთქვათ, თქვეს რომ კარგი, საკმაოდ კარგი მოდელია. არ ვიცი ახლა ეს მოდელი რამდენად განხორციელდება მერე პრაქტიკაში, ეს სხვა საკითხია. შეიძლება ვიღაცისთვის არც ის იყო მოსალოდნელი, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი ღიათ ისაუბრებდა ამ რეფორმის საჭიროებაზე. ამას უკავშირებ იმას, რომ
Beuri ragaz daim tu ai ertman. Ertis mchiu adgilobri viar centrul organizației bis xiri critica procuraturis misam artit meure mchiu meu program sa cu trebuie certa şoriso cu trebuie amasul criticas o gaușirep. Iho eu tos da dascuna suram de nimeni tristin sa dat ram de nimeni nişulovan sac meze sac ma criticul atic nașe pase bolii inteligi sa ki trebuie sa ve Eurosapcios rezoluție, bigans, HDB, bisertașuri, s-a spus, s-a dat, olazem, tower, s-a dat, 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 Arnișnau s-ar apăra, simitorul, ce îngox magali temenul, sau bari, opile sau bari, stuzda, istorialul, ce de ghepsi, argan, horcel, promeța, zghet, cu magali, dar am holot sau bari, iar am dat ochi de beli, s-a gândit de mecanism, hor, azi, mi disa se vei sau bari, dar atu sau bari, mi disim, hor, dar am sam taurobo, programași, profesor, sam taurobo, gegmași, adam, mi-a suplebat, etis, hohoare, strategie, mi-a suplebat, gegmaho, em gegmași. Ceria. Sahemțipo, mes valdebule badai, gorom, șekmnas, eseti mecanismi. Și se vor gorom, șekmnas, sahelahsule, sistemaze, arsantorbo, organizație, alternativul, monitorigis, mecanism. Mes ceria, romati valdebule ba, magram, nu, sa cum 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 sa ai nu așa tu cât xalat mîm dobi în procesul să roaiechla radigan este tu cât radigan samușa o jucă pșeic nu ne va cola pări care gădi când ne va așa dămo care de bolom miară ma custa tema sau ughurep scepticurat magram argia radic ma unda argia ro pșeic nu ne va jucă pida taiți cuva procesul dăm eclam xalat chelis plebas nu mă uitat pasuș cu un sacti urubazat pe ori am ieșit ne va dămo care de bol am dinat sori tânum de orului ieșit ne vite am proces. Am tu că n-a pierdut tot chiar tot te-a curat. Ii am dat amat am cât am temaze a cu un switch nu pot împirul ad documents arcipelagul civilis organizații smir șeful de documents da icat anu ta gans cu obare si strom candidate bist ardi nahte va premier smir magram parlamentis chartul obat a caris parlamentii grep sa bolugat tot levasta. Premier ceria. Ii da nu rigi garantie bia არის დაწესებული აქაც ნუ ამ მოდელზე ცალსახად უარყოფითი შეფასებები თქვა ანუ თარ შეიძლება ამ მოდელს რა თქმა უნდა აქვს თავის დადებითი მხარეები რაც შეიძლება ჩემ პირადად ჩემ აზრს გეტყვით თუ კი პრეზიდენტი რა თქმა უნდა ეგ და ეგ ჩაიწერება რომ პრემიერი წარადგენს და პარლამენტი ნიშნა არანაირი კონცეპტუალური ცვლილება ამ ცვლილებას მე ვერ ვხედავ იმიტომ რომ ამ მოდელში ეს იგივე აბსოლუტურად იგივე და რეფორმის სერიოზულობაზეც რომ თქვა რამდენიმე დღის წინ პრემიერმა განაცხადა შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმაზეც და ნუ ეს რა თქმა უნდა ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირებაც მაგრამ ამ განცხადებაში პრემიერ-მინისტრმა მთავარი აქცენტები გააკეთა არა უკეთესი პოლიციის ადამიანის უფლებების დაცვაზე ორიენტირებული პოლიციის შექმნაზე არამედ ნუ სად უნდა მოუძებნოთ ამ უსაფრთხოების და უშრობების სამსახურებს ადგილი როგორ უნდა მოწესრიგდეს ეს საკითხი ანუ ამ რეფორმის შეგვიძლია ვივარაუდოთ ისიც რომ ამ რეფორმის მთავარი მიზანი არის ნუ გაყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროსი მაგრამ ის ორიენტირებული იყოს უკეთეს მოწესრიგებაზე ამ უსაფრთხოების სამსახურების ხოლო პოლიცია დარჩება პრობლემებით რაც არის კერძო სხვადასხვა საარჩევნო პროგრამაში მათ უწერიათ რომ შსსს უნდა შეიქმნას რაღაც სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფი რომელიც შსსს ლეონიზორიას დაწერილი პოლიტიკი ეს ჯგუფი არჯერჯერო და ნუ ბატონმა დღეს ეხლა ყველაფერი კარგად არის ყველგან კეთილს ნდის ერთანდოვის პირია და კარგად უძღობა საქმეს და შესაბამისად მონიტორინგები საჭირო აღარ არის აა გასაგებია თქვენი ირონია მოკლედ თუ დაასრულეთ ჩვენი პირველ ბლოკისთვის განკუთვნილი დრო წამოიწურა ამასობაში დიდი მადლობა. ნახოთ ალბათ იქ გაგზელდება ამ თემაზე შეიძლება როგორც თქვი სამშაბათს დამპირდება ბატონი არჩილო მოვა გადაცემაში და თავის მოდელზე ისაუბრებს. დიდი მადლობა გურამ იმნაძე და კახა კოჟორიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. დაგვალოდეთ რეკლამაში. Მოკლედ ჩვენ დაბრუნდით ეთერში, როგორც გითხარით, ჩვენ გვექნება ჩართვა პარლამენტიდან ზვიად კვაჭანტირაძე ჩაგვერთვება Skype-ის მეშვეობით და ვისაუბრებთ სწორედ რატიფიცირების შესახებ. თუ არის ბატონის ზვიადი ხაზზე მოკლედ
ველოდებით, ველოდებით ზვიად ბაჯანდირაძის ჩართვას, როგორც ჩანს ბატონ ზვიადი აგვიანებს Skype-თან მისვლას. მანამდე გეტყვით, რომ დღეს მოხდა რატიფიცირება ევროპარლამენტში. Სულ ბოლოს აპარტურაი გამოეხმაურა რატიფიცირებას ასეთი სიტყვებით: ყოჩა საქართველო. Მიულოცა ნატოს წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიაში, ბატონ აბატურაიმ საქართველოს. ასევე იოჰანეს ჰანი გამოეხმაურა, რომელმაც ვიდეო მიმართვა გააგრძელა სპეციალური გაფართოებისა და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში. ევროკომისარი იოჰანეს ჰანი საქართველოს მოსახლეობისადმი ვიდეო მიმართვას აგრძელებს, როგორც გითხარით. ამ მიმართვაში ნათქვამია, რომ ძვირფასო მოქალაქეებო, მოხარული ვარ გაცნობოთ, რომ დღეს ევროპარლამენტმა საქართველოსა და ევროკავშირს შორის ასოცირების შეთანხმების რატიფიცირება მოახდინა. ევროკავშირის ინტერესებში ხელი შეუწყოს და დახმარება გაუწიოს დემოკრატიული, სტაბილური და კეთილდღეობის მქონე სახელმწიფოს შენებას რეგიონში, რომელიც ძირითადი სტრატეგიული მნიშვნელობისაა. ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტირებით საქართველო ტრანსფორმირდება. ამ შეთანხმებით საქართველო კიდევ უფრო მიუახლოვდება ევროკავშირის და ევროპასთან ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ კავშირებს გააღრმავებს. ეს ხელშეკრულება მნიშვნელოვანია ისეთი რეფორმების კუთხით, როგორიც ევროპული ღირებულებების გამტკიცება, პლურალისტური დემოკრატიის ჩამოყალიბება, ფუნდამენტური უფლებების პატივისცემის დაცვა და კანონის უზენაესობა, აღნიშნავს ევროკომისარი. 2014 წლის სექტემბრის მაჩვენებელი მიუთითებს, რომ საქართველოდან ევროკავშირის მიმართ თულებით იმპორტი 50%-ით გაიზარდა, ძირითადად თხილისა და მინერალური პროდუქტების წყალობით. რა თქმა უნდა, ევროკავშირთან ვაჭრობის ზრდა საქართველოს მოქალაქეების პირდაპირი ბენეფიტია, აღნიშნავს ევროკომისარი გაფართოებისა და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში. მისივე განცხადებით, ევროკავშირი მომავალშიც დაეხმარება საქართველოს ვაჭრობასთან და ვაჭრობასთან დაკავშირებულ რეფორმებში და დახმარებას გაუწევს მცირე და საშუალო ბიზნესებს ახალ მდგომარეობასთან ადაპტირების კუთხით, 51 მილიონი ევროს გამოყოფით. ეს საქართველოს მოქალაქეების პირდაპირი ბენეფიტია, აღნიშნავს იოჰანეს ჰანი. მისივე განცხადებით, ევროკავშირი მომავალშიც დაუჭერს მხარს საქართველოს სავაჭრო რეფორმებს, კერძოდ დაეხმარება მცირე და საშუალო მეწარმეებს. მოკლედ, ესეც საკმაოდ კარგი მიმართვა გააგრძელა იოჰანეს ჰანმა და ნახოთ საბოლოო ჯამში რა დახმარება იქნება. მე შეგახსენებ, ჩვენ ველოდებით ზვიად კვაჭანტირაძის ჩართვას პარლამენტიდან. შეთანხმებული ვიყავით, რომ შვიცარიაზე ჩაგვერთვებოდა, თუმცა ბატონი ზვიად ჯერჯერობით არჩევს. იმედია, პარლამენტშიც არ არის საცობები დერეფნებში და ამის გამო არ აყოვნებს. ირაკლი ღარიბაშვილი გამოეხმაურა ასევე, მოგეხსენებათ, ბევრი საუბარი იყო იმის შესახებ, რომ ღარიბაშვილი უნდა წასულიყო რატიფიცირებაზე. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია ევროპარლამენტის მხრიდან საქართველოს ასოცირების შეთანხმების რატიფიცირებასთან დაკავშირებით განცხადებას აღწერს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველო ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებას მიესალმება. ევროპარლამენტმა მხარი დიდი უმრავლესობით მიიღო, ხმათა დიდი უმრავლესობით მიიღო უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური და სავაჭრო ხელშეკრულება, რომელიც უკვე ერთნიშნულოვნად აყენებს საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მიესალმა ხუთშაბათს კენჭისყრის შედეგს, როგორც ევროპარლამენტის მიერ საქართველოს ევროპული პერსპექტივის მხარდამჭერის კაფეო დადასტურებას, ნათქვამია განცხადებაში. ყველა ქართველის სახელით მინდა მადლობა გადაუხადო ევროპარლამენტის წევრებს, ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ინსტიტუტებისადმი ნდობისთვის, რომელიც ამ კენჭისყრის შედეგში გაცხადდა. ბოლო წლებში ჩვენ ძალხონეს არ ვიშურებთ დემოკრატიული რეფორმების გასატარებლად, რომლებაც განაპირობა კიდეს ჩვენი ეს წარმატება. ასოცირების ხელშეკრულების საშუალებით ჩვენ უზრუნველყოფილი ვიქნებით შესაბამისი სამოქმედო გეგმით, რათა გაგრძელდეს ეს პროცესი და ევროკავშირში საბოლოო გაწევრიანების მიზნისკენ წინ სواس მივაღწევთ. დღეს საქართველო არის ევროპული პარტნიორობის წარმატების მაგალითი. ჩვენ მткиცეთ გვაქვს გადაწყვეტილი ამ ხელშეკრულების სრულად და სწრაფად განხორციელება, რათა ქვეყანაში სრულად დამკვიდრეს ევროპული სტანდარტები და როგორც მასობები ბატონი ზვიადი მზადარი ჩართვისთვის. მოგესალმები ბატონ ზვიად, თუ გესმის ჩვენი. ხო, იმედია პარლამენტის დერეფნებში საცობი არ იყო, ის ძირცად განაცხადებს რომ საცობების გამო მიგვიანებენ ხოლმე და ბატონ ზვიად, თქვენი შეფასება მაინტერესებს დღეს მიმდინარე მოვლენების. ბევრი საუბარი იყო იმ შესახებ, რომ საქართველომ ბოლო წუთს გადაწყვიტა რაღაც უმაღლეს დონეზე ყოფილიყო წარმოდგენილი იქ, რომ თქვათ პრეზიდენტი წასულიყო და ასე შემდეგ და ეს სწორედ იმიტომ გადაწყდა, რომ გაიგეთ, რომ მიხეილ სააკაშვილი მიდიოდა. მაგალითად, ალექსი პეტრიაშვილს ჰქონდა ასეთი ვერსია გუშინ ჩემს გადაცემაში. თქვენ რას გეტყვით ამ შესახებ? ო, უკვე პეტრიაშვილსაც ჰქონდა ასეთი ვერსია. კი ბატონო.
Absolut, contraproductive, pentru că n-am dulat zalia martiva ce izdeba, dar da strut is, nu vom cadat scotireba, i hot havida me mire buli, eu sa ca toți delegația sunt în doar lupta, dar tot David Usupașuri, sa ca toți parlamentii stau în mare. Dar de la Europarlamentul este în doar lupta, s-a uit mami, o să fim o țova. Dar tot David Usupașuri, bolul momentan, n-am dulat stilobda, რომ გამგზავრებული იყო სტრასბურგში, გადაწყვეტილება დელეგაციის შემადგენლობის შესახებ სწორედ ამ მიზნით არ ხმაურდებოდა, მხოლოდ მაშინ, როდესაც საბოლოოდ დავადგინეთ, რომ ბატონ დავითი გარკვეულ მიზეზების გამო ვერ შეძლებდა. ხო, მაგრამ ბატონ დავითმა ხო დაახლოებით 10 დღის წინ ყვა ბატონო ზვია. პუბლიკა პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ არ შეიძლება მაღალ პოლიტიკურ დონეზე მაინც აუცილებლად უნდა ყოფილიყო საქართველოს წარმოდგენილი ამ უდიდეს ისტორიულ დღეს ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიაში და საქართველოს პრეზიდენტმა ითავა დელეგაციის ხელმძღვანელობა, რასაც ჩვენ მივესალმებით. დიახ, მაგრამ ბატონ დავითმა ხო დაახლოებით 10 დღის წინ თქვა, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მიდის გვახსოვს ფიგუროს ხდომაზე დაემშვიდობა ის დეპუტატებს. ანუ 10 დღის წინ ჯერ კიდევ ცნობილი იყო ის, რომ არა, ის ცნობილი იყო, რომ თვითონ ვიდეოდა გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ ჩვენ ზუსტად ვიცით, მისი სურვილი მე ხა Sapevski ar fi fost un scăpat. Ați spus că ați fost un scăpat, ați spus că ați fost un scăpat, გასაგებია, იმედია ბატონ დავითს ყველაფერი კარგად აქვს და ექნება. ბატონ ზვია, მაინტერესებს აქ საუბარი იყო იმის შესახებ, რომ შეიძლება ვთქვათ საქართველოს გაუჩეს ევროკავშირის წევრობის პერსპექტივა, ვიცით ასეთი განცხადებაც გაკეთდა და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია ასეთი? Რამთო ეს არის ერთ-ერთი დეპუტატის სურვილი მხოლოდ ევროპარლამენტის? Bandovera, când tu gaut bolo versia i documenti s romeli ce oficiala care gamo cornebula, tot cu al gamo corne ma magram, a care ne rețube bașe sua, es ceni ferescubi bolo versia s monopoli, a susta te sciana țeli într-o, amazin nu vidă, ca să sciana țeli saca prostă, mă vreau cu atunci mai trebuie și n-am luat acam de ar popular, ac pinda pe țeria, შემდეგი, ეს არის მესამე პუნქტი რიპორტის იმ მოუშენის, რომელსაც ჩვენ ახლავ მაინც ვთავაზობთ როგორც რეზოლუციას, რომ საქართველო, ესე იგი, ეს არის ლისაბონის ევროკავშირის ხელშეკრულების 59-ე მუხლის შესაბამისად არის ევროპული სახელმწიფო და მას გააჩნია ევროპული პერსპექტივა. Რაც ნიშნავს, რომ მას აქვს უფლება განაცხადი შეიტანოს ევროკავშირის სრულ. ეს ჩემთვის სიახლეა, ეს თუ ეწერა ბოლო ვარიანტი დოკუმენტში, რომელიც იქნა დღეს მიღებული ევროპარლამენტის. მე რამდენად ვიცი, ასეთი რამ პირველად ხდება, ხო ბატონო ზვია, და აქამდე ასე ამაზე მიშნება არ მომიდა. ცდილობდით და წინახელის კურის დროსაც იყო, რა თქმა უნდა, ამის ცდილობები, ეს ნამდვილად დასავალი ფაქტი არ არის, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ეთქობა ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიყავით მისური მომენტი. არც ჩვენი ევროპელი პარტნიორები იყვნენ იმდენად მომწიფებულები საქართველოსთან მიმართებაში, რომ ასეთი, ასე ვთქვათ, პოსტულატი შესულიყო საქართველოსთან მიმართებაში ამ უმნიშვნელოვანეს რეზოლუციაში. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება ამ დოკუმენტის, რომელიც დღეს იქნა მიღებული. აქ არის ძალიან ბევრი დადებითი მომენტი, ძალიან ბევრი დადებითი მომენტი. ჩემთვის თუ გაინტერესებთ პირადი დამოკიდებულება, რას როგორ დავახარისხებ თავისი მნიშვნელობის მიხედვით, მე იმაჩნია, რომ აქ არის გაკეთებული უმნიშვნელოვანესი ჩანაწერი იმასთან დაკავშირებით, რომ ასოცირების ხელშეკრულება, თანაბრად ასოცირების ხელშეკრულებით, ასე ვთქვათ, მიღებული სარგებლობით თანაბრად უნდა იქნეს გადაგანაწილებული საქართველოს თელს ტერიტორიაზე საერთაშორისო აღიარებულ ფარგლებში, რასაც რა თქმა უნდა მოიაზრება დღეს რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორია და ცხინვალის რეგიონი. ეს აუცილებლად გახდება და განსაკუთრებით ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის ბოლომდე მიყვანა აუცილებლად გახდება ძალიან სერიოზული მოტივაცია
ჩვენი აფხაზი. Რამდენად რეალურია შანსი იგივე რიგის 3-ზე ჩვენ მივიღოთ ვიზა ლიბერალიზაცია? Ia, თქვენ იცით რომ ამ დოკუმენტში ასევე არის პირდაპირი დავალება ევროკავშირის საბჭოს და ევროკომისიის მისამართით, რომ საქართველო გადაყვანილ იქნას ვიზა ლიბერალიზაციის მეორე ეტაპზე, რაც არ იქნება ხანგრძლივი პროცესი, ძალიან ბევრია ჩვენზე დამოკიდებული, მაგრამ იმ მონიტორინგის მისიებზე, რომელიც აი ამ მომავალი 6 თვის განმავლობაში აუცილებლად ჩამოვიდა საქართველოში, შეაფასებენ რეალურად როგორ მივდივართ ჩვენ აი ამ მეორე ფაზაში, როგორ მოძრაობთ წინ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რიგის სამიტი, რომელიც იმში იგეგმება, იყოს ამ პროცესის დასრულების სამიტი, ანუ პრაქტიკულად რომ რიგის სამიტზე ჩვენ გაგვახსნას უკვე ვიზის ლიბერალიზაცია, რომელიც თარიღიდან ეს რიგის სამიტის გადასაწყვეტია. Dar თავარია რომ ესეთი პოლიტიკური გადაწყვეტება უნდა იყოს მიღებული და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ასეთი გადაწყვეტება იქნება მიღებული. Კი ბატონო. Ამის შემდეგ აუცილებლად არის ხაზგასასმელი რომ ამ დოკუმენტში არის ძალიან სერიოზული უმწვავესი კრიტიკა რუსეთის ფედერაციის მისამართით საქართველოს მიმართ წარმოებული პოლიტიკის გამო და არის ძალიან სერიოზული მინიშნებები გაკეთებული, რომ ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი თანამედროვე მსოფლიო წესებისათვის, რასაც რუსეთი დღეს ჩადის საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ. აქ არის ძალიან სერიოზული მინიშნებები, სხვათა შორის მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო ერთი რამ, თუნდაც მომცემთ, რომ ზოგიერთი პოსტულატი, რომელიც აი ამ დოკუმენტში არის მოყვანილი, სუკოპილად არ არის ინტერპრეტირებული საზოგადოებისთვის. რამდენიმეჯერ შევამჩნიე უკვე, რომ ერთი ჩანაწერი, რომელიც არსებობს და ეხება ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, დევის გამარჯვებულს მიაქვს ყველაფერი, ვიცით, რაზეც ვსაუბრობ, ჩვენი ოპონენტები ამას საზოგადოებას აწვდიან თითქოს ეს ჩანაწერი გაკეთდა დღევანდელი ხელისუფლების მისამართით და დღევანდელი ხელისუფლების გაკრიტიკების თვალსაზრისით, მაგრამ ყველა სხვა არა, წვდომა ასეთი თავისუფალი, უპირატეს დღემდე, როდესაც დოკუმენტი მაპატიეთ გამოქვეყნებული არ არის, ამიტომ ძალიან ცუდია, როდესაც საზოგადოებრივებას ვატყუებთ. აქ კი წერია პირდაპირ, რომ მოუწოდებს საქართველოს პოლიტიკურ ძალებს, რომ გაჩერდება თავი არიდონ, ასეთ მიდგომას, ასეც ჰქვია, გამარჯვებულს მიაქვს ყველა. ხო, გამარჯვებული ამ შემთხვევაში თქვენ ხართ, ბატონო ზვია. შესაძლებელი იყო წინა ხელისუფლებებისათვის, მაგრამ ამაზე ხმას არავინ არ იღებს და საზოგადოებას უმაღლავენ, რომ ეს არის სწორედ ის კრიტიკა, რომელიც არის მიმართული კონკრეტულად წინა ხელისუფლების მისამართი. მაგრამ ეხლა გამარჯვებული თქვენ ხართ, ბატონო ზვია. ნამდვილად ვერ გამოიყენებს ვერავინ. ბატონო ზვია, თუ გასვით ჩემი. გამარჯვებული ეხლა თქვენ ხართ და პირველ რიგში ეს თქვენს გეხებათ, ხო? არა მხოლოდ წინა ხელისუფლებას. დამოკიდებულებით ეს ეხება ყველა პოლიტიკურ ძალას და აქ არის მინიშნება გაკეთებული, რომ ამის პრაქტიკა იყო წინა ხელისუფლების დროს. ხო, იქაც იყო და თქვენც ნუ გააგრძელებთო, ამაზე არის საუბარი, ბატონ ზვია. ანუ მაშინაც იყო და თქვენც ნუ გააგრძელებთო, ხო, ეს არის, ხო? ბატონო, თქვენ ასე გგონიათ, რომ წერეთ თქვენც ნუ გააგრძელებთ. არა, მე ჩემი ინტერპრეტაციაა, ასე გავიგე. მაგრამ მოდით გულწრფელად ვთქვათ, თქვენ მე რამდენადაც ვიცით, თუნდაც თქვენი სუბიექტური პოზიცია, არც თქვენ არ იყავით მაინცა და მაინც კოჰაბიტაციის მომხრე, რამდენადაც მახსოვს. და საზოგადოებრივების ძალიან დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი დღემდე კრიტიკულად არის განწყობილი ჩვენი ხელისუფლების იმ პოზიციის მიმართ, როდესაც ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, ასე ვთქვათ, არ განვახორციელეთ ეს პრინციპი, რასაც ჰქვია, რომ გამარჯვებულს მიაქვს ყველაფერი. არა, მე არ მახსენდება, რომ განსაკუთრებული კრიტიკა მქონდა კოჰაბიტაციის. ჩვენი მაყურებლები ძალიან სკეპტიკურად უყურებდნენ ამ პროცესს. უბრალოდ აქ საუბარი არის იმის შესახებ, რომ თუ დამნაშავე ადამიანი, ის არ უნდა იყოს თანამდებობაზე, ან პროკურატურაში, ან შესოსოში არ უნდა მუშაობდეს. ასეთი ტიპის კოჰაბიტაცია მიუღებელია, რა თქმა უნდა.
Ce adresa ți gava că te da, ce adresa ți maro, gulisoc ce am scolegi, da, izvisat sconda, ce bom adres eter și da, conda sa șole baroc, comentarii mi dai că te vii am stând dacă o și remit, ce mi voci ne rog. Iscrim pe care o ulița care sunt camot cu uliari sau ce, bat sapura de rebo, te poți vrea să dați șeiți de ba. Corectirile mele, dacă te va auzi, tu da bortez corectirile. Mie mi-a dat ghid că trostorit am zis gamut za hibri cop, are regulat premier ministris Mikanska deba, procuratul este probire, va stânda ca și revitați, mi-a dat pe niți pro premier ministru, era pregare bașuma, o uțoda arasa toro de organizație, psați, acturat, ceaierton, taurobis, mușeobași, amimarturobit. Mie vetam hrebi, იმ პათოს რეზოლუციის რომ საქართველოსზე ჩვენს ხელისუფლებაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. ძალიან ბევრია დამოკიდებული საზოგადოებრივ კონსენსუსზე, რომელიც აუცილებლად უნდა დადგეს ამ ქვეყანაში ერთხელ და საბოლოოდ და მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ ხელისუფლებამ და საზოგადოებამ ყველაფერი იმისთვის, რომ პოლიტიკური პოლარიზაცია, რომელიც საქართველოს მუდმივად ახასიათებდა დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან დღემდე, რაც შეიძლება მალე იქნას დაძლეული ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ის, რაც არის გასათვალისწინებელი, იქ სადაც ჩვენ თვითონ აღმოვაჩენთ ხოლმე მოგვიანებით გარკვეულ გადაცდენას ან შეცდომას, ის აუცილებლად იქნება გამოსასწორებელი და მე ამას ყოველთვის მხარს დაუჭერ, მაგრამ ის, სადაც ლაპარაკია ჰომოფობიის გამოვლინებებზე პირდაპირ მტკიცებულებითი ფორმით, აქ მე მართლა მე მინდა გითხრათ სხვათაშორისო, აქ იყო სერიოზული წინააღმდეგობა აი ამ პუნქტის შეტანის თვალსაზრისით ძალიან ბევრი პარლამენტის წევრის მიერ, ევროპარლამენტის წევრებს გულის მიერ. ამ პუნქტის წაკითხვის შემდეგ მე მარტო ამ ბაშენ რაც გაჩნდა ეს პუნქტი ბატონი მამიკისის რეპორტში, ეს მის თავდაპირველ პროექტში ნამდვილად არისო და ზუსტად შეიძლება ამოწვა ვის ინიციირებით გახდა შესაძლებელი ვის ინიციირებით ამ პუნქტის ჩამატება ვის ინიციირებით ბატონ ზვია ეხა გვარი ნამდვილად ამახსოვს რომ შემიძლია დაგხსნას სამ პარლამენტის წევრის ინიციირებით მოხდა ამის ჩამატება ეს არის პარლამენტის წევრები რომლებიც პირდაპირ არიან აფილირებული ჩვენს ოპონენტებთან, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან. მე მჩება შთაბეჭდება, რომ ის გახმაურებული შემთხვევები, სამწუხარო სავალალო შემთხვევები, რომელიც საბოლოოდ ჰომოფობიის გამოვლინებად იქნა მიჩნეული და რაღაც რელიგიური ტოლერანტობის სერიოზულ დეფიციტზე ესე ვქოთ აპელირების თითქოს საფუძველი გახდა, იყო ჩემი დიდი ეჭვით, მე არ ვიტყვი რომ ღმარწმენით, ნამდვილად პროვოცირებული გარკვეული პოლიტიკური ძალების მიერ და იმ ხალხის მიერ, რომლისთვისაც მნიშვნელობა არ აქვს ქვეყნის ინტერესებს, თუმცა აქ დასჯაზე არის საუბარი, ფინანსური და მატერიალური ინტერესებია. სწორედ
ai amis gamulini bagahta, am ceanetelisa gacinada, rogul samkot nismokalake, me rogit hat kunspelat, zalem odazokromatat matuheps, ești ceanetelisa rogit aranairat, are catreba ce am spus până asta. Hovagram, mohta este tip acte, baton zuia, tu ești istorie, baton? Mohta este ugați, mohta este tip acte, tu ești martali, am putut provoca cerebul, hovagram, mohta, da, pac, rezoluția, și nato, it hovem, holo, dașja, sama da mi-a nebis. Vinci o damnă și aveau. Ho, am azier, sau au cerebelia, da, i sa John, ar zgâni, ar sa jule, vizi, inașe. Da, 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 tu ce n-am văzut în trom, am să fac 600 de bise autore, să nu fiți problema ținții de gaucates, am metnaclebat oruhel cu paragrafs, gașne, informații, snacleboba, am să fac chiar dacă au și eu primele procese, ze, es mai în salva cu procenii ebralie. Au țebat, am să-l chineba, care în seriu zulic o rectire, bebe, ca să te întrebi. Ca să te întrebi, da, polos, minde a Getuit, ce-mi stă am ochii de bune băs, rusetis prezidentis, aia de avandul gansa de băstăm dacă au și revit. Mi am așa azi să vă credau, dar mi am imaginat rom, ce-n arvart în zat, orum hri formaci, gavar zelul, turtie tu bebi, mitumete smola pare de bebi, rusetis federația asta, imitom rom, Rusetis Federația, Gulebel Hobbs, im elementarul din Gulebel, s-au venit ce nu pot nici să vis, la greu mușorovani, tu Rusetis Federația, gadat ca suca nabici, da moarte, s-au ocupire un teritoriu ebis, de ocupația, mi-ar sau grobim azurom, dresve, se poate, el mi se burat, gadam cu tot, Abhazetis de Tsrimalis regiunis status quo da se șede, da se șede. Mevulisop, Fernis Upirobo de ocupație, somasac, ar Abhazebi da o sebe, ar med Rusebi a forțele, ben. El și iz de bagarte sababi, a halimit govebis sazieblat. Dreistuis, centuisaris, el caderti, mi s-a debut formati, genuis formati, romis dacmi ne basac, ratpa onda, Rusetii, Stilops, da, albat Drevandeli, Esganschadebat, Amisertati, Gamul Neba, Magram, și am văzut pe Zgava Katev, care mi se sunt genuri spomati, și am inocinut, să vedeți, și am martoni arăvat, Rusetan, da, și am tertitarian, și am megobrevi, robot, am formati stanata uși domarevi. Drez, arana elit, ina piroba, arasevo, se mi se roce, Rusetan, orhri, formaci, gavat, zi. Ca să gebi, da, radgan, s-o dat drogu. Amitom, esaris umbralot, albat garcoul, cigat, ragat, reagireba im seriozul istoriu bona povarze, romersas, dres, miarcia, sakartulov, gulisma, pasuțirebis, clasoclubis, ratificația. Kimata, umbralot, Putini, se ertigan, schadeva zemi, da, gide, comentarii, kit, hot, cu un ambob, ditro, rusul, bazar, ze, cu at producții, da, șueba, cu un ihele suplebis, da, sa hureba, magra, Putini, ambob, strom, ta, jos, cu un tove, scartul producții, bazar, da, șueba, cu un zgava, ketet, sakartulov, zgada, cu atleba, de sapos, hot, sine, au de gobar, gaeția, rusetis, soplu, sa face organizația și gata, vrea nebaze. Este cine au de gobi, ar gata, zgada, cu atleba, cine au de gobi, am mi-i roda, gamodis, matidam, sa hureba, opila producții, rusul, bazar, ze, șetana, da, arat, cu un. Visi dăm să punem, dar Radkvall, dar ce înseamnă că dacă tu îți ții, nu mai știu seriozul lui Adjoba, dar ți-l am făcut subliba stilul, da. Roma, Redgina, contactevi, sau Adjoba contactevi. Da, sa mai are un efect tip iroba, mașini, co, sau Adjoba, uite, trebuie să ai gena, mașini de grați, putin mai embargo de ado, ca cu producția. Magram, Radkvall, da, amis mihceva, și s-a zebelit, kah, da, ce ai nehele să vorbim despre robeb și da, amași garbulți, da, timp sa comunicați cu Arhma, ta visi cu vișei, da, s-a zebelit, da, s-a zebelit,
să comunicăciu alt sfârșit. Magram, vădola putem altceva tu da îți odes rom. Cântuiesc, iteli cazebi, arga dizgunoze, mandarinze da, hilze. Cântuiesc, iteli cazebi, gardis, cericardis, suverenitate, da arcerti, decalitri, humistu, kilogram hilis, realizații, salat slot, eronul interesează, arda autor, tam tot. Și în ouă tu ești nebit, imistui s-a zmizat, tu nu se fii, se vda că tam bazar scartului producții istuis, că n-au ce vă tmo vactent, am bazar este diversificația, zi se vă ce este mohta ucle, și pe nicot nu s-o acles ta sus și istorii s-a, a se rom, ce obie rom, un prost se rezultă în zilei picrot, da, un prost picrot. Imaze, tu ramdenat, Adscops, Ruset, Samumavdot, Mundbivat, Mazze, Sapuz Venet, Ganat Svare Muli, Sakatoro. Epitropes, Arunda e pos, Ruset, mis interese, și. Fidi Madluba. Auțile Blat, ai ce se gândi, dacă ide Daugul de Tantema, Zori Sami Cristavze, până la Rom, Sakme, și se vitar de bat, Rom, Orsam, ce se auțile Blat, ce este de bat, ce Ruset, mis ritorica. Didi madloba. Ridan tavis agaro politikashi tunda chventan mimarteba. Didi madloba. Imedia martats ase moxteba. Nakhod zviat kvajantiraze iqo chven stumaris parlamentidan guertveboda gadatsema rezumebi dasrulebulia 20-30-ze daiqva gadatsema moqle chartva. Chven kitqva ikna prokuraturasan dakavshirebit, rogor zarmogidgeniat tken prokuraturis reforma dagvireket gamotkit masazrebebi medrobit gemshtavet.